მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მოხვდით ხიპო ცატივზე. დღეს მე ვიყიდი ახალი სახლი, რომელშიდაც გადავიხადე 100 სტაკი ემერალდი და დამრჩა მარტო ორი ცალი. მე უკვე მოვაყენე მანქანა, აგერ ჩვენი ვაირული მოსწურა. აგერ გვაქვს ჩვენი სოფლის, ასე რომ ვთქვათ, ინსტრუქცია, რუკა, ასევე ტერიტორია არის შემოღობილი, რადგან იქით არის სამუშაოები, ასე მითხრეს და თან სხვა ხალხია ეროვნების და არის ჯერჯერობით საზღვარი. აქეთ გვაქვს პოლიცია, აქეთ მერის სახლი, იქით გვაქვს ბანკი და კიდევ გვაქვს, როგორც გავიგე, აქ ცხოვრობდა ყველაზე მოხუცი ადამიანი და მისი სასაფლაო არის, რომელშიდაც შეღწევა შეგვიძლია, თუმცა ასე რომ ვთქვათ, დიდი ხანი გაჩერება მაინც არ შეიძლება. ასევე ჩვენ გვაქვს მაღაზია, სადაც მერე შევივლი და ვიყიდი რაიმე საჭირო პროდუქტს. იქ ყველაფერი არის. ახლა უნდა წავიდე სახლში, ჩემ ბარგს გადმოვიტან და შევლაგდები. ეგერ მაქვს ჩემოდანი, ავიღებ. აი. აგერ ავიღე. კიბეებს რაც შეეხება ამას მერე მე მივხედავ. ხო, ქსელები რა თქმა უნდა ეს მისალაგებელია. აუ, ამას ვერ მივალაგებ რა. ერთ წუთს ხმალს ვიპოვი ამ ჩემოდანიდან და დაგიბრუნდებით. მოკლედ ამოვიღე ეს ხმალი და წავედით ახლა რომ გავწმინდოთ ეს სახლი ქსელებიდან რა. ნაგავს მერე მე გადავყრი. ოპა, თაროები. ეს რაღაცა ძალიან უცნაურად დგას. დგას ეს თაროები. კარგი, არა უშავს, იდეს, მე არაფერს ხელს, კი არა, ხელს არაფერი არ შემიშლის. აქეთ ჩვენ გვაქვს ბლენდერები, გვაქვს ასევე ბიბლიოთეკების ნაკრები წიგნი სარიტუალო, გვაქვს ასევე შესანახი მაცივრებისავით, ოღონდ ეს პატარა მაცივრებია, მაგიდები. აქ გვაქვს ეს თეთრი არის რაღაცა ფურცლები, ინსტრუმენტების ფურცლებია, ძველი არის, ეტყობა პატრონს დარჩა და არის ცერიელი სკივრი. მეორე სართულსაც აგერ ახლა დავალაგებ. ოპა, საწოლსაც მოვადექით და დაგვრჩა აბაზანა. აქ დავდებ ჩემს, ასე რომ ვთქვათ, ბარგს და ახლა წავედით და მოიცადე ეს ალკოჰოლი ცოტა ცოტა დავლიო. უფ, კარგია. კარგია. ერთ წუთს დაგიბრუნდებით. მოკლედ ახლა მივდივარ მე მაღაზიაში რომ შევიძინო პროდუქტები. მაღაზია საიდკენ არის? კარგით, ჯერ ვერ შევეჩვიე აქაურობას, მაგრამ მალე შევეჩვევი. მაღაზია სად არის? აი აქეთ არის უკვე რა. გამარჯობა. გამარჯობა, რას ინებებთ? მე მინდა ერთი ჩვეულებრივი ალკოჰოლი, სულ ერთია გემო. აიღეთ, თქვენს მხოლოდ ერთი ემერალდი დაგიჯდებათ. მადლობა ძალიან დიდი, ავიღებ, მოდი ახლა მე. მე ჩვეულებრივი მიყვარს, ჩვეულებრივს ავიღებ. ჩვეულებრივი რა ღირს? ყველა ღირს ერთი ემერალდი. კარგით, ერთ წუთს. წუთს. აგერ ინებეთ.. ძალიან დიდი მადლობა, არაფრის გაიხარეთ, ბოდიშით რავშავს. აგერ თქვენი ფული და ნახვამდის. ნახვამდის. ახლა წავედი და რა ვიცი, მერი მერს აღარ შევაწუხებ. აქაც მაგარი ტერიტორია. უი, გადავხვდი. არ და აუ, ეს საზღვარი კიდე რა ცოტავე რა მოკეტე ეს. აი აქ მაგალითად გადახტება ადამიანი ახლა რა, ორ სეტკიანი რო არის, ადამიანი ვერ ასწრებს ასე გადახტომას და ეს ერთ სეტკიანია, მე მაინც არ ვაპირებ გადახტომას, რადგან დამაჯარიმებენ, ამიტომაც ჩემთვის არ არის პრობლემა. აქ უკვე ყვავილები არის. აქაც ყვავილები არის. ეს სახლი უკვე მე შევიძინე გუშინ წინ და გუშინ წამოვედი ღამით და დღეს მოვედი მხოლოდ ჩემს ძველ სოფელში, ასე რომ ვთქვათ, ვიყავი, მაგრამ ძალიან ცუდად იყო ჩემი სახლი და მერე ერთ-ერთ ნაწილში წავალ და მოვინახულებ, ავამტყობ მამაჩემს, რადგან როგორც იცით, ჩემი სოფელი ძველია და იქ რაღაცეები იყო და ანუ მოწამლე ადამიანები და მამაჩემიც ცოტა ცუდად არის და მერე ვინახულებ. ახლა შევიდეთ და მოვამზადოთ საჭმელი. პრინციპში მაქვს მე სტეიკი, მაგრამ რამე თუ არის, ისეც მოვამზადებ. ამ სტეიკები გამიცივდა, ამიტომაც გავაცხელებ. მაგრამ სად გავაცხელო? ადგილი არ მაქვს. კარგით, ისე შევჭამ, არ არის პრობლემა. გემრიელია. ალკოჰოლიც წავიწყე. შხაპი მივიღოთ. ალკოჰოლის მერე ვიცი, არ არის კარგი შხაპის მიღება, მაგრამ არა უშავს. უფ, კარგი იყო შხაპიც. ახლა წავედი და ტელეფონს მერე ამოვიღებ ბარგიდან. იქ მაქვს ჩალაგებული. ისე დავაკვირდები ბუნების ღერძს. აი მზე ჩადის უკვე. იქით რაღაცა სახლია მონგრეული, ალბათ აშენებენ. არ ვიცი, მე არ მეკითხება. მოდით დავათვალიეროთ ადგილები. გავესაუბროთ პოლიციელზე. გამარჯობა პოლიციელო. გამარჯობათ. თქვენ ახალი გადმოსული ხართ? კი, ახლახან გადმოვედი, ჩამოვბარგდი და თქვენთან მოვედი. ძალიან კარგი, თუ რამე შეკითხვა გინდათ, ახლავე დამისვით. კი, ერთი შეკითხვა მაქვს. გისმენთ. აი ეს საზღურები, ანუ აშენებთ რაიმეს თუ სხვა ეროვნების ადამიანია და იმიტომ არ გინდათ რომ გადავიდე და სხვა ტერიტორია და საზღვარია თუ ორივე ერთად თუ რა მოხდა? დიახ, თქვენ სწორად გაიგეთ, ეს ორივე არის სამშენებლო მასალები მოტანილი გვაქვს და ვცდილობთ, რომ მერის თანხმობით ჩვენ უკვე ავაშენოთ სხვადასხვა სახლები. კი, მე ერთი სახლი ვნახე დაუსრულებელიყო. ხო, მაგი ჩამოინგრა. ერთი კაცი იყო, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ ცხოვრობდა და მაგის სახლი არ არის, მაგრამ მისი დის არის, რომელიც შარშან წინის წინ გარდაიცვალა. ხო და თუ რაიმე შეკითხვა კიდევ გინდათ, მითხარით. არა, პრინციპში მეტი აღარაფერი აღარ მინდა. დიდი მადლობა და ნახვამდის. კარგად იყავით. ნახვამდის. მერს აღარ შევაწ-. სარი, სახლი ცარიელ რატოა? კარგით, არა უშავს ეტყობა, სხვაგანაა წასული. ახლა წავედი, ესე იგი ყველაფერი ვინახულე. ოპა, აც ბანკი დაკეტილია. ვაი, კაცებს, მესვრით რა. რა. ცხონებული ეს ყოფილა. ამ სოფელში ყველაზე მოხუცი ადამიანი 1870 წელს დაიბადა და 2020 წელს გარდაცვლილა. ანუ გამოდით ამას უცხოვრია 30 დამატებული 100 და 150 წელი. მოკლედ მე თქვენთან ვარ, ქენდს ვიხდი თქვენს წინაშე. თქვენი თქვენო უწმინდესობა, თქვენ დაარსეთ ეს სოფელი, ვიცი და მოკლედ წავალ ახლა და კიდევ მოვალ ბევრჯერ. თქვენის ნებართვით. ეხა ცხონებული. კარგით, ახლა მე ჩვენი ტერიტორია ხო არის? კი. აუ. აუ ეს ენდერმენიც. რა უნდა? რაღაცა უნდა მე. ვაიმე! არა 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 ვაიმე არა! მე გავიღვიძეთ. კომპიუტერს ვერ მომწონს. მოკლედ ახლა უნდა დავიძინო. მოკლედ ახლა უნდა დავიძინო და დავიძინეთ. მოკლედ ეს დღეც გავიდა. ავედით გარეთ. აა ვაიმე არა. წავედით მაღაზიაში. გამარჯობა, გამარჯობა შვილო. მე მინდა ალკოჰოლი თუ შეიძლება. კი ბატონო, მე ავიღებ აი ამ თუ რომელი ავიღო? მოდი ავიღებ ლიმონის გემოთი. და რამდენი დამიჯდება? ჩვეულებრივად ერთი ემერალდი შვილო. კარგით, მოგაწვდით ახლავე. ვაი, არა უშავს. აუ, რა ხდება რა? აგერ თქვენთვის ფული აიღეთ და წავედი, ნახვამდის, ნახვამდის. აუ, რა კარგია რა, ცხებებიც. უი, უი, ეს ტერიტორია. ტერიტორია არა, არა. ბაც. აქ რა ხდება? არ არსებობს ბანკი, მაგრამ მე ვერ გავხატო. აუ, ტერიტორია, ვაიმე, ვაიმე, მოდის მე მგონი ვიღაცა, ეს ტერიტორია ვსო გადმოკვეთე, აღარ შეიძლება. აუ, ეს რატო არ დააყენეს მეტი ბარიერები რა, ხომ იყვნენ რომ გადმოვიდოთ ადამიანებიც რა. რა, პრინციპში მე უკვე მომსურდა. წავედი ახლა სახლში. ტუალეტს ვიზამ. ესეც ასე. დავიბანოთ ხელები. ოი. მივიღოთ ჭაპი და დავისუფთავოთ ყველაფერი. მაცივარი ჯერ არ მაქვს დამონტაჟებული. ეს რა კოინებში წყალი მისღია, მაგრამ ორკანები არა მაქვს. და დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო. აბა ნახვამდის.